ახლავე შეწყვეტე სადილზე ფიქრი. აი ეს ლაზანია მოამზადე, ოჯახის ყველა წევრი ძალიან დანაყრებული და მადლიერი დაგრჩება. ოღონდ ძალიან ყურადღებით იყავი, რომ თითებიც არ მიაყოლონ. ვიწყებთ რაგუს მომზადებით, რომელიც ბოლონეზეს რაგუს იდენტურია. შერეულ ფარშს უნდა დავუმატოთ ხახვი და სტაფილო, დავახუროთ თავსახური და კარგად მოვშუშოთ. ამასობაში გადავიდეთ და მოვამზადოთ ბეშამელის соуსი. გამდნარ კარაქს დავუმატოთ ფქვილი, გავაერთიანოთ მასა, მოვშუშოთ 5 წუთის განმავლობაში და შემდეგ დავუმატოთ რძე. პერიოდულად ვურიოთ გასქელებამდე. შემდეგ დავუმატოთ მუსკატის კაკალი, მარილი გემოვნებით და სულ ეს არის. დავუბრუნდეთ ახლა ისევ რაგუს, რომელსაც უნდა დავუმატოთ პომიდორი, სასურველია ქახეხილი პომიდორი, ან მთლიანი ნაჭრები. გავაერთიანოთ მასა, დავუმატოთ ნიორი, რეჰანი, მარილი და პილპილი გემოვნებით. ერთიც კარგად წამოვადუღოთ, ჩვენი რაგუც მზად არის და ის გადაგვრჩენია გადავიდეთ ლაზანიას აწყობაზე. გადაგვაქვს ლაზანიას ფირფიტები, შემდეგ რაგუ, შემდეგ ბეშამელის соуსი, მოცარელას ფირფიტები და პარმეზანი. ასე ვაგრძელებთ იქამდე სანამ ინგრედიენტები არ დაგვიმთავრდება და ფორმა არ შეივსება. ბოლოფენად თავზე მოვახეხოთ ძალიან ბევრი პარმეზანი და გავუშვათ ღუმელში 35 წუთის განმავლობაში. აი ასეთი დაბრაწული და მადი აღმძვრელი ბოლონეზე მივიღეთ. ზუსტად ვიცი ოჯახის არც ერთი წევრი არ გააპროტესტებს და ძალიან მადიანად შეექცევა. თუ მოგეწონა ეს რეცეპტი არ დაგავიწყდეს დაგულება და კომენტარში დამიწერეთ დღეს რა გქონდა სადილად.